როცა ჩემი შვილი წამოიზრდება, ჩვენ მოვივლით ჩვენს ქვეყანას. რათა მან ნახოს ის, რასაც მე ყოველდღე ვხედავ. ნახოს ულამაზესი ბუნება. ამაყი და გულუხვი ადამიანები, რომლებიც ყოველთვის მზად არიან დაეხმარონ მოყოლს. იგი გაესწრება ჩვენს დიად ისტორიას. იგრძნობს ჩვენი რწმენის ძალას. შეხვდება უბრალო ადამიანებს, რომელთა ძლიერი ხელები აშენებენ ჩვენი ქვეყნის მომავალს. ის იგრძნობს ცხოვრების გამალებულ რიტმს და მიხვდება, როგორი ბედნიერია, რომ დაიბადა და ცხოვრობს საქართველოში. კომპანია ბორჯომი, მუდამ სამშობლოს სიყვარულით.